მოდი ამიდეოში ვისაუბროთ იმაზეც, თუ როგორ წარმოიქმნებიან იონები, როგორ ქმნიან შემდეგ იონები რთულ ნაერთებს, ანუ ქიმიურ ნაერთებს, რთულ ნივთიერებებს და რას უწოდებთ ამ რთულ ნივთიერებებს, ანუ ქიმიურ ნაერთებს. მოდი დავაკვირდეთ აი პირველ ჯგუფს, აი პირველ სვეტს, მათ უწოდებენ ტუტე მეტალებს და აი თქვათ შევჩერდეთ კალიუმზე. ტუტე მეტალებს აქვთ ესეთი თვისება, რომ მათ უკანასკნელ შრეზე არის მარტო ერთი ელექტრონი. ასე რომ, როცა ისინი იონიზდებიან, საერთოდ არ აქვთ პრობლემა, რომ დაკარგონ ეს ერთი ელექტრონი და ტენდენცია სწორედ მაგის აქვთ და აი მაგალითად კალიუმი როცა იონიზდება, ის კარგავს თავის ერთ ელექტრონს და ხდება დადებითი იონი, პლუს 1 მუხტით, ანუ კათიონი, ხო? ესე იგი გვაქვს კალიუმის კათიონი. ამ დროს ახლა მეორე განსხვავებულ ჯგუფზე რომ კონცენტრირდეთ, ამ ჯგუფს უწოდებენ ჰალოგენებს და მათი განსხვავება იმაშია, რომ მათ პირიქით უკანასკნელ შრეზე აქვთ 7 ელექტრონი და ერთი ელექტრონიც რომ დაიტაცონ შეევსებათ უკანასკნელი შრე, ამიტომ როცა იონიზდებიან სწორედ ამას აკეთებენ და აი მაგალითად რომ კონცენტრირდეთ ქლორზე, რომ ავიღოთ ქლორი, როცა ქლორი იონიზდება, ის ჭარბ ელექტრონს მიიღებს და შედეგად ხდება ქლორი 1 მინუსი. ანუ ჭარბი უარყოფითი მუხტი აქვს. ახლა ამას შეგვიძლია დავარქვათ ქლორის უარყოფითი იონი, შეგვიძლია უწოდოთ ქლორის ანიონი, მაგრამ გაცილებით შემოკლებით, ანუ უფრო ძალიან ხშირად გვიწევს ამის ლაპარაკი და ყოველ ჯერზე რომ ამიზახოთ იმისი ანიონი, ამისი ანიონი, არსებობს ესეთი შემოკლება, უბრალოდ ელემენტის სახელის ბოლოში ვუმატებთ ED, აიგეთ ასოების კომბინაციას, ანუ გვაქვს ქლორიდი. ესე იგი, უარყოფით იონს, ამ შემთხვევაში ქლორის უარყოფით იონს, ვარქმევთ ქლორიდს. ახლა, როცა ერთად მოხვდებიან კალიუმის დადებითი იონი და ქლორის უარყოფითი იონი, ან კალიუმის კათიონი და ქლორის ანიონი, ან ქლორიდი, ისინი ქმნიან რთულ ნიუტრიერებას. რთულ ნიუტრიერებას სხვაგვარად უწოდებთ ქიმიურ ნაერთს, ანუ ქიმიურ ნაერთს ქმნიან და უფრო ტერმინოლოგიაში უფრო ხშირად გამოიყენება ხოლმე ქართულად ყოველ შემთხვევაში რთული ნიუტრიერება. და აი მოდი ავიღოთ კონკრეტულად რა ნიუტრიერებას შექმნიან, ეს იქნება კალიუმის ქლორიდი. მოდი დავწერ კიდეც ამას. ეს არის ესე იგი კალიუმის ქლორიდი. და ეს რთული ნიუტრიერება, ანუ ქიმიური ნაერთი, არის ნეიტრალური. რადგან ნეიტრალურია, ანუ შეიძლება გაჩნდეს კითხვა, მოიცა ახლა ქლორიდი, აი ეს ED რომ დავწერეთ აქ, რატომ კათიონებს არ უკეთებთ იგივეს? Ну, იმიტომ რომ როცა გვაქვს რაღაც ქიმიური ნაერთი და ну, ვიცით რომ ნეიტრალური იქნება ეს. Ну, თუ ვიცი რომ მაქვს რაღაცა ანიონი და ეს იქნება -1-იანი, ხო, ანუ 1 ჭარბი, ამ შემთხვევაში 1 ჭარბი უარყოფითი მუხტი აქვს და ვიცი რომ აუცილებლად ნეიტრალური იქნება ეს ნაერთი, ესე იგი მას ანეიტრალებს დადებითი ჭარბი მუხტი, ანუ ვიცი რომ საქმე მაქვს კათიონთანაც და ანიონთანაც და უბრალოდ ანიონის იდენტიფიცირებას გავაკეთებ როგორც აი ქლორიდი და ანუ რომელსაც არ შეცვლია სახელი, ესე იგი ის იქნება ამ შემთხვევაში კათიონი. ესე იგი ავიღეთ ორი სხვადასხვა ტიპის ელემენტი, ერთი როცა იონიზდება დადებითი იონი ხდება კათიონი, მეორე ხდება უარყოფითი იონი და ნახეთ რომ თურმე როცა უარყოფით იონთან გვაქვს საქმე ხშირად ვამარტივებთ საქმეს იმით რომ აი ამ ED-ს წერტ, ანუ ქლორიდი ამ შემთხვევაში და მათ მიერ შექმნილი ქიმიური ნაერთი იქნება კალიუმის ქლორიდი. კიდევ მრავალ ასეთ მაგალითს გავაკეთებთ, რომ კარგად გავიწაფოთ ასეთ რთულ ნივთიერებებში.